მოგესალმებით, მეგობრებო, მე კოტე ვარ ჭინჭრის ციებაზე ვისაუბრებთ. ძალიან მარტივად რომ დაიმახსოვროთ რა არის ჭინჭრის ციება, ადამიანი როცა შეჭამს საჭმელს, რომელიც არის ძალიან ალერგიული, მაგალითად თხილეული ან ზღვის პროდუქტები ან კვერცხი, და ამ ადამიანს თუ გამოაყრის კანზე ასე, აი წითლად, და ექავება და ასეთი, ან მრგვალი ფორმები აქვს, შეიძლება სარტყლისებული, სარტყელივით იყოს, შეიძლება ოვალური ფორმა იყოს, სხვადასხვა ფორმის და სხვადასხვა ზომის იყოს, გამოაყრის ხოლმე დაფოთლავსავით ადამიანს, ეს არის ჭინჭრის ციება. და ექავება, მთავარი სიმპტომი არის ქავილი, ანუ უნდა ექავებოდეს, თუ ჭინჭრის ციება, ადამიანს უნდა ექავებოდეს, ძირითადად ვითარდება საჭმლის ჭამის შემდეგ. ადამიანების 20%-ს აქვს ჭინჭრის ციება ცხოვრებაში ერთხელ მაინც, ნიშნავს, რომ წარმოუდგენლად ბევრ ადამიანს, ანუ ოთახში რო ხუთი ადამიანი შეიკრიბება, იქიდან ერთს ცხოვრებაში ერთხელ მაინც ექნება ჭინჭრის ციება. ძირითადად საკვებზეა ხოლმე და კვერცხი, თხილეულობა, რძე, შოკოლადი, სოიო, ასევე ხილი და კენკროვანი განსაკუთრებით იწვევს ჭინჭრის ციებას, მაგრამ ნებისმიერმა საჭმელმა შეიძლება გამოიწვიოს. ასევე წამლებმა, სიცივემ, ოთახის ტემპერატურის ცვლილებამ, სტრესმა, შეხებამაც კი, ზოგ ადამიანს რა ისე შეხო კალამი რომ დაუსვა, აი ესე დაფოთლავს, როგორც კალამს დაუსმევ, და დერმოგრაფიზმს ეძახიან ხოლმე მაგას. ეგეც ჭინჭრის ცება, ჭინჭრის ცებას ეძახიან ურტიკარია სხვანაირად. აი რატო ვითარდება ახლა ეს ჭინჭრის ცება, რომ ვიცოდეთ? ზოგადად ადამიანში რაღაც რომ მოხდება საკვები, ყველაფერი იწვევს რაღაცა რეაქციას, ხო? და ამ შემთხვევაში ეს აქტიურებს იმუნურ სისტემას. მაგალითად ეს საჭმელი, თხილი, რომელიც შეჭამა, გააქტიურებს იმუნურ სისტემას. წესდა არ უნდა გააქტიუროს ეს. წესდა არ უნდა წეს ჩეულებს, მაგრამ შეჭამოს მოინელოს ადამიანმა, მაგრამ აქტიურებს იმუნურ სისტემას და ფოყიერი ან პოხიერ უჯრებს ეძახიან ხოლმე, გამოყოფს ჰისტამინს მოკლედ, და ეს ჰისტამინი არის ძალიან ძლიერი ანთების გამომწვევია მოკლედ. ანთებას იწვევს, ან სისხლძარღვებს აფართოებს, მერე კანზე გამოდის შეშუპება, სისხლძარღვები რო ფართოვდება, მერე ამას ჩვენ წითლად ვხედავთ, მერე ნერვებს აღიზიანებს, ნერვულ დაბოლოებებს ეს ჰისტამინი და ჩვენ გვექავება, ანუ ჰისტამინი აკეთებს მოკლედ ყველაფერს რა. ანუ ეს ჯარისკაცია, სინამდვილეში ეს იმუნური სისტემის ჯარისკაცი, რომელიც არის ეს ფოყიერი უჯრედი, ზოგან პოხიერ უჯრედს ეძახიან ხოლმე, არ აქვს მნიშვნელობა, მოკლედ გამოყოფს ჰისტამინს. ჰისტამინს რო გამოყოფს, ეს ჰისტამინი არის სისხლძარღვების გამაფართოებელი, სისხლძარღვებს რო აფართოებს, ბევრი სისხლი მოდის კანში, ბევრი სისხლი რო მოდის კანში, სისხლძარღვებიდან სითხე გამოიჟონება, სითხე რო გამოიჟონება, ჩვენ ამას შეშუპებად ვხედავთ ან შესიებად ვხედავთ, სიცილეს იმიტომ ხედავთ, რომ სისხლძარღვებია გაფართოვებული, გვექავება იმიტომ, რომ ჰისტამინი იწვევს ნერვების გაღიზიანებას. ეგ არის მექანიზმი, რანაირთაც ვითარდება. ეს უფრო კომპლექსურად ხდება, რა თქმა უნდა, ბევრი მოთამაშია ძალიან აქ, მაგრამ მარტივად გითხარით, გამარტივებულად. ეხლა, რას მივაქციოთ ყურადღება? როცა ადამიანს აქვს ჭინჭრის ცება, ერთხელ მაინც ჰქონია, რას უნდა მიაქციოს ყურადღება? ეს ადამიანს აქვს ავტოიმუნური დაავადებების რისკი გაზრდილი, მაგალითად ფარისებრი დაავადებების რისკი, რევმატოიდული ართრიტის, სახსრების დაავადების რისკი, ალერგიის, ასთმის და ანაფილაქსიის. ანაფილაქსია არის ძალიან მძიმე ალერგიული რეაქცია, რომელიც ზოგჯერ ვითარდება, ნებისმიერ რამეზე შეიძლება განვითარდეს. ალბათ იცით, აი ეს ერთ-ერთი სხვა შორს რამაც ყველაზე ხელი შეუშალა კოვიდის აცრებს, თავიდან ეგ იყო, რომ ანაფილაქსია რო დაემართა ერთ ადამიანს, ეგ ხდება მილიონ შემთხვევაში ერთი, და მაინც ამაინც საქართველოში მოხდა და ეგ ძალიან დიდი ტრაგედია იყო. ანუ ანაფილაქსია შეიძლება მოხდეს ყველაფერზე, მათ შორის შეიძლება ადამიანმა შეჭამოს მიწის თხილი და დაემართოს ანაფილაქსია და მაგით მოკვდეს. არ არის არავინ დაზღვეული მაგისგან. ან სტომატოლოგის კამზე დაჯდეს, გაიკეთოს ნემსი, ეს გამაყუჩებელი, და ანაფილაქსია დაემართოს და მოკვდეს. შესაბამისად, ანუ ანაფილაქსია ძალიან იშვიათი მდგომარეობაა, მაგრამ თუ განვითარდა, ძალიან საშიშია, თუ მაშინვე არ მკურნალე. ანუ ადამიანი, რომელიც არის ალერგისკენ მიდრეკილი, რომელსაც ჭინჭრის ცება აქვს ხშირად, მან უნდა იცოდეს, რომ ანაფილაქსიის რისკი შეიძლება ჰქონდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ ამ მნიშვნელოვანი, რომ ერთმა წამალმა, ადრენალინმა, ესე დრო შეიძლება ადამიანი გადაარჩინოს. ამიტომ ეს უნდა გახსოვდეთ, რომ ანაფილაქსია თუ აქ ადამიანს, ეგრევე ადრენალინის ნემსი უნდა დაარჭო. ეგრევე, თუ გინდა რომ ადამიანი გადაარჩინოს, თორე მოკვდება ძალიან მალე ესეთი ადამიანი, და
იმ ერთმა ნემსმა შეიძლება გადაარჩინოს, ამიტომ ადრენალინი შველის ანაფილაქსიას. ანაფილაქსია აქვთ იმ ადამიანებს, ვისაც ხშირად აქვს ალერგია. იშვიათია, ძალიან იშვიათია. არი ფიქრობთ, რომ ანუ ანაფილაქსიის შიშით არ უნდა იცხოვროს ადამიანმა, მაგრამ თუ ერთხელ მაინც დამართნია, ან ძლიერი ალერგია აქვს ხოლმე, ან ძლიერი ჭინჭრის ციება აქვს ხოლმე, უნდა იცოდეს, რომ ამ რისკის მატარებელია. შესაბამის ისე შეიძლება განვითარდეს ადამიანს ანაფილაქსია, მაგრამ განსაკუთრებით იმ ადამიანებში ხშირი, ვისაც ჭინჭრის ციება აქვს ხოლმე. ხო, ეხა პროგნოზი როგორი აქვს ჭინჭრის ციებას? ძირითადად თავისი დგადის რამდენიმე დღეში, ან რამდენიმე საათში, ან რამდენიმე კვირაში, ზოგჯერ რამდენიმე თვეში. რამდენიმე თვეში როცა გადის, იმას ქრონიკულს ეძახიან ხოლმე, რამდენიმე კვირა რო გრძელდება იმასაც. გართულებები რა, გართულება შეიძლება ქონდეს ანგიოედემა. ანგიოედემა არის, აი ფილმებში არის ხოლმე ძალიან ხშირად, რომ საჭმელს შეჭამენ და მთელი სახე გაუსივდებათ ხოლმე, ეს ტუჩები გაუსივდებათ. აი ეგ არის ანგიოედემა, როცა შიდა ქსოვილებში, არა მარტო კანზე, შიდა ქსოვილებშიც მიდის შეშუპება და ესე დრო შეიძლება ყელი და ხორხი შეშუპდეს და ადამიანი შეიძლება დაიხრჩოს. ამიტომ ესეც ეს გავს ძალიან ანაფილაქსიას, ანუ ანაფილაქსიაზე რო გელაპარაკებოდით, ეგ არის მეტი კი არაფერია, ან მეტი რაღაცებიც არის, მაგრამ ანაფილაქსია მარტივად არის, რომ აი ეს ყელი და სასუნთქი გზები შესივდება და ადამიანი იხრჩობა, მაგით კვდება ძირითადად და წნევის დავარდნითაც კიდე სისტემურად სისხლძარღვები ფართოვდება ანაფილაქსიის დროს. და ამიტომ ეს ორივე, მაგალითად ანგიოედემა თუ სასუნთქი სისტემის შესიება მოხდა საშიშია, შეიძლება მოკვდეს ადამიანი, და ანაფილაქსიის დროსაც შეიძლება მოკვდეს ადამიანი, იმიტომ რომ წნევა ვარდება, სასუნთქი სისტემა შეიძლება ისე გასივდეს, რომ ჰაერი ვეღარ გადიოდეს, ვეღარ ატარებდეს ჰაერს და ადამიანი მოკვდეს და იხრჩოს პირდაპირ გაგებით ადამიანი. ასე რომ ეგ ორივე გართულება საშიშია, თუმცა ეს გართულებები ხშირი არ აქვს და ხშირი არ არის იმ ადამიანებში, ვისაც აქვს ჭინჭრის ციება. სხვა ადამიანებთან შედარებით მაღალი რისკი აქვს, მაგრამ იმ ადამიანებშიც კი, ვისაც ჭინჭრის ციება აქვს, ეს რისკი არ არის მაღალი. ხო, და მკურნალობა, მკურნალობაზე ვთქვათ, მკურნალობა, ჭინჭრის ციების მკურნალობა არის არა სედაციური ანტიჰისტამინები, როგორცა ლორატადინი, მაგალითად ფექსოფენადინი, ცეტირიზინი, ლევოცეტირიზინი, ეგენი არის არასედატიური ანტიჰისტამინები და პირველი რიგის მკურნალობაა ხოლმე, ცოტა მაღალი დოზებითაც ინიშნება ხოლმე, თუ ძალიან ძლიერად აქვს ქავილი და ძლიერი გამონაყარი აქვს ადამიანს. ასევე თუ არ შველის, მეორე რიგის პრეპარატები არის რანტიდინი, ფამოტიდინი, H2 ბლოკერებია ესენი, და პრედნიზონი არის კიდე მოკლევადიანი გამოყენებისთვის, თუ არაფერმა არ უშველა, იმიტომ რომ ამ სტეროიდების დიდი ხნით გამოყენება არ შეიძლება, ორალური ან ტაბლეტებია დასალევი პრედნიზონი და მაგისი მხოლოდ ცოტა ხნით გამოყენება შეიძლება. ეხლა ყოველთვის ამბობენ ხოლმე, ამ მცენარეული რა შეიძლება, რა არის კაი მცენარეული და ნუ სახში რა შეიძლება რა, ეგ კალამინის ლოსიონი ერთ-ერთი კარგია ასეთ დროს წასასმელად, ასევე გრილი შხაპი ან გრილი აბაზანა შრით, ან შრის ფხვნის ყრიან ხოლმე აბაზანაში, და ეგეთ აბაზანა რომ მიიღოს ადამიანმა, ამშვიდებს ძალიან კარგად კანს და ძალიან ცნობილი მეთოდია, რითიც შეიძლება რომ ჭინჭრის ციება და უშველო გამონაყარს და შეამციროს ქავილი, რომელიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მისი სიმპტომი და შემაწუხებელი, რაც ადამიანებს აქვთ ხოლმე ჭინჭრის ციებისას. ეს იყო რისი თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, ან გამოწერეთ, ან გააშეარეთ, ან დააკომენტარეთ, ანუ რამე აქტიობა რო გააკეთოთ, ძალიან დამეხმარებით ამით და მადლობელი დაგრჩებით. მადლობა მოკლედ, მადლობა ინტერესისთვის.